გამარჯობა მეგობრებო, მე გახლავართ ლაშა გიგლაშვილი და დღეს ჩვენ ვისწავლით სენდვიჩის ეფექტის კიდევ ერთ ძალიან პრაქტიკულ ვარიაციას, რომელიც გახლავართ ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მეთოდი სენდვიჩის ფოკუსებში. ასე რომ მოდით ნახოთ პერფორმანსი. ფოკუსისთვის დამჭირდება ჩემი მეგობრები, ტუზი ყვავი და ტუზი ჯვარი. ხოლო მაყურებელს შეუძლია დარწმუნდეს, რომ ჩვეულებრივი დასტა თავად აჩეხოს და აგრეთვე მოჭრას. Რის შემდეგაც ვთხოვთ, რომ დაგვეხმაროს, რათა ერთი კარტი ავირჩიოთ. ამისათვის უბრალოდ სტოპ უნდა გვითხრას ნებისმიერ ადგილას. მაგალითად, მაყურებელმა გვითხრა სტოპ აქ და ამოირჩია დამაგული. მის მიერ ამორჩეულ კარტს დაახლოებით შუაში შევაცურებთ. მეტიც, მაყურებელს თავად შეუძლია, რომ შეაცუროს თავისი კარტი ბოლომდე და უბრალოდ უნდა უხმოთ ჩვენს ტუზ ჯვარს და ტუზ ყვავს. ჩვენ თუ გაუშვებთ ტუზებს კარტის მოსაძებნად, გეტყვით, რომ ჩვენი ტუზები მაყურებლის კარტს იპოვნიან ისე, რომ პირადად მე დასტას არც კი შევეხები. ამისათვის უბრალოდ საჭიროა კიდევ ერთხელ დავასახელოთ მაყურებლის ამორჩეული კარტი, რომელიც იყო დამაგული. თუ ჩვენ გადავშვით ახლა დასტას, დავინახავთ, რომ ჩვენმა ტუზებმა რაღაცა ერთი კარტი უკვე იპოვეს, რომელიც არის მაყურებლის მიერ ამორჩეული დამაგული. დასტების შესაძლებლად შეგიძლიათ ეწვიოთ ჩემს ოფიციალურ ვებსაიტს cardshop.gg-ს, რომელიც გახლავთ კარტების პირველი ონლაინ მაღაზია საქართველოში. საიტზე ნახავთ ყველა იმ დასტას, რომელსაც მეუყვედი თავისი ფასებით, სურათებით და რაღაც მომდა დეტალური ინფორმაციით, თუ როგორ უნდა შეიძინოთ თქვენთვის სასურველი ნებისმიერი დასტა. საიტის ლინკი აღწერაში იქნება მისდებული, ხოლო თუ რაიმეს ვერ გაიგებთ და კითხვები გექნება, შეგიძლიათ მომართოთ ჩემს პირად Facebook page-ზე, რომელსაც ლინკიც აგრეთვე აღწერაში იქნება მისდებული. ახლა მოდით ნახოთ ფოკუსის ახსნა. მოკლედ მეგობრებო, განვიხილავთ სენდვიჩის ეფექტის კიდევ ერთ ძალიან პრაქტიკულ მეთოდს, რომელიც შეგიძლიათ ბევრ სხვადასხვა ფოკუსში გამოიყენოთ. ხოლო ამ შემთხვევაში გვჭირდება ორი დამხმარე წვილი კარტი, დაუშვათ იყოს ტუზი ჯვარი და ტუზი ყვავი და ტუზი ჯვარი, რომელიც წინასწარ დასტიდან არის გამოცალკევებული და ვეუბნებით მაყურებელს, რომ არის ჩვენი დამხმარე კარტები ან მეგობრები, ან რა თქვენი სურვილის ამბავს, რაც გაგიხარდებათ, ის დაარქვით. მაყურებელს შეუძლია, რომ დარწმუნდეს ჩვეულებრივი დასტა თავად შეგვიძლია ხელში მივცეთ, აჩეხოს, მოჭრას. რის შემდეგაც ვთხოვთ დაგვეხმაროს, რომ აირჩიოს რომელიმე ერთი კარტი. უბრალოდ არჩევისას უნდა გამოვიყენოთ ჩვენ ისეთი კონტროლი, რომლითაც მაყურებელს დავარწმუნებთ, რომ მისი კარტი თავსდება ვითომ შუაში, თუმცა რეალურად ჩვენ მას ვიტოვებთ თავში, ანუ სულ ზემოთ. ამისათვის მე ვიყენებ ისეთი კარტის კონტროლს, სადაც შუიდან ვიღებ რაღაცა კარტს, რომელიც მაყურებელს ჰგონია, რომ ერთი კარტია, თუმცა რეალურად მე ხელში მიჭირავს ორი კარტი. ვანახებ მაყურებელს, ვათავსებ ორივე კარტს ზემოთ, ვიღებ ზედა კარტს, რომელიც მაყურებელს ჰგონია, რომ თავისი კარტია, თუმცა აქ ხელში მიჭირავს აბსოლუტურად სხვა, ვათავსებ შუაში და საბოლოო ჯამში ზემოთ მიჩება მაყურებლის კარტი. ეს კარტის კონტროლი თქვენთვის ახსნელი მაქვს, თუ ვინმეს ჯერ არ გაქვთ ნანახი, აღწერაში იქნება მითითებული ამ ვიდეო გაკვეთილის ლინკი, შეგიძლიათ გადახვიდეთ და ისწავლეთ ძალიან მარტივად. ან შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერი სხვა კარტის კონტროლი, უბრალოდ საჭირო რომ ეს მაყურებლის კარტი მას ეგონოს ვარ შუაში, თუმცა უნდა გავაკონტროლოთ და დავტოვოთ დასტის ზემოთ. მოკლედ მეგობრებო, დაუშვათ მაყურებლის კარტი იყოს სიტყვაზე 7 ანგული, რომელსაც ვიღებთ, ვაჩვენებთ, ვათავსებთ ვითომ შუაში, თუმცა ამ 7 ანგულს ტოვებთ ზემოთ. ამის შემდგომ, როდესაც უკვე მაყურებელს გონია, რომ თავის კარტი დაიკარგა სადღაც შუაში, ჩვენ უნდა ავიღოთ ეს ტუზები და ვეუბნებით, რომ ფოკუსის გასაგრძელებლად დამჭირდება ჩემი ორი ტუზი მეგობრები. ამ მომენტში ტუზების აღებისას მთლიანი ყურადღება გადატანილი იქნება ტუზებზე და ამ სიტუაციით უნდა ვისარგებლოთ ჩვენ და ტუზების აღებისას ზედა კარტი, ანუ მაყურებლის 7 ანგული, ოდნა უნდა ჩამოწმოთ. ძალიან ოდნავ ეს ზომა საკმარისი იქნება, როდესაც ავიღებთ ჩვენ ტუზებს, სწრაფად უნდა მოათავსოთ დასტის ზემოთ. რადგან მაყურებლის კარტი არის ოდნავ ქვემოთ ჩამოწეული, ეს საშუალებას მომცემს, რომ ზედა სამი კარტი დამჩეს გამოცალკევებული. რის შემდგომაც მარჯვენა ხელის ცერათით ძალიან მარტივად შევძლებ ამ სამი კარტის აღებას და ხელში დაჭერას. ამ მომენტში მაყურებელს გონია, რომ ხელში მიჭირავს მხოლოდ ორი ტუზი, თუმცა რეალურად ჩვენ ხელში გვიჭირავს სამი კარტი. ჩვენი ორი ტუზი და მაყურებლის 7 ანგული. ესე იგი, როცა ავიღებთ ამ სამ კარტს, მარჯვენა ხელში გვიჭირავს სამივე კარტი, მარცხენა ხელის ცერათით ზედა ტუზი უნდა გადმოვწიოთ და მოვათავსოთ ქვემოთ, რითაც ჩვენს ტუზებს შორის დარჩება მაყურებლის მიერ ამორჩეული 7 ანგული. როცა გადმოვწევთ, კიდევ ერთხელ განახევთ, როცა გადმოვწევთ ტუს ყვავს,
და მოვათავსებ ზემოთ, ვანახებთ, მარჯვენა ხელით გვიჭირავს სამივე კარტი, ვანახებთ მაყურებელს რომ გვაქვს ვითომ ხელში ორი ტუზი, შევკრავთ სამივე ტუს და მოვათავსებთ დასტის ზემოდან. ერთხელაც გავიმეოროთ, როდესაც მაყურებლის კარტს გავაკონტროლებთ ზემოთ, ვეუბნებით რომ უნდა გამოვიყენოთ ჩვენი ტუზები ფოკუსის გასაგრძელებლად. ტუზების აღების მომენტში მაყურებლის კარტი უნდა ჩამოწიოთ ოდნავ ქვემოთ, ძალიან ოდნავ ქვემოთ, მოვათავსებთ ტუზებს ზემოდან, მარჯვენა ხელის ზედათი ავიღებთ სამივე კარტს, გავასწორებთ კარგად, ზედა ტუს გადმოვწევთ და მოვათავსებთ ქვემოთ, ვანახებთ ტუზებს ჩვენს მაყურებელს, შემდგომ შევკრავთ სამივე კარტს და მოვათავსებთ დასტის ზემოდან. ამ მომენტში უკვე ვეუბნებით რომ ეს ტუზები უნდა გავუშვათ მაყურებლის კარტის მოსაძებნად და დაახლოებით შუაში უნდა გადავჭრათ, დაახლოებით აქ. კარგია თუ ეტყვით რომ ვითომ ეს ტუზები მოძებნიან მის კარტს და არა ჩვენ და ამიტომ ვეუბნებით რომ თქვენ კარტს ტუზები იპოვნიან ისე რომ პირადად მე დასას არც კი შევეხები. ამისათვის უბრალოდ საჭირო კიდევ ერთხელ დაასახელოთ თქვენს მიერ ამორჩეული კარტი, ანუ 7-იან გული. შემდგომ უბრალოდ უნდა ავდგეთ და უნდა გავშალოთ ეს კარტი, სადაც შუაში დაგვრჩება ჩვენი ტუზები, რომლებსაც ველუნებით რომ ამაყობს ველუნებით რომ ჩვენმა ტუზებმა უკვე იპოვეს რაღაცა ერთი კარტი, რომელიც არის თქვენს მიერ ამორჩეული 7-იან გული. თუ ვართ დაუშვათ ისეთ სიტუაციაში, სადაც არ არის მაგი და ან მაგალითად არ ვიცით კარტის ასე გაშლა, არც ეგ არ არის პრობლემა. მას შემდგომ რაც ამ ტუზებს და მაყურებლის კარტს მოათავსებთ დასტის ზემოდან, უბრალოდ გადავჭრათ. და როცა დაასახელებს მაყურებელი თავის მიერ ამორჩეულ კარტს, ჩვენივე ხელით დასტა ძალიან მთხილად გადავშლით და ვანახებთ, რომ ჩვენმა ტუზებმა რაღაცა ერთი კარტი უკვე იპოვეს. შეგვიძლია რომ ეს თავად გამოვაწევოთ მაყურებელს ეს სამივე კარტი და თვითონვე გადმოატრიალოს რომელიც იქნება მის მიერ ამორჩეული 7-იან გული. დღეისთვის სულ ეს იყო მეგობრებო, იმედი მაქვს რომ ყველას გამოგივიდათ ფოკუსი, თუ რაიმე კითხვები გექნებათ შეგიძლიათ კომენტარების სახით დაწეროთ, რაზეც აუცილებლად გაგცემთ ყველას მასუხს. არ დაგაუწევთ რომ დაალაიკოთ ვიდეო, გამოიწევთ ჩემი არხი და გააქტიროთ ზარეს ღილაკი. მადლობა ყურადღებისთვის და ნახვამდის.